ხო, ეს მესამე ვიდეოა ხო? აქ კიდე ახლა შევადაროთ ჩვენ ამერიკული პასპორტი, ჩავსვათ 160, სადაც 174 ქვეყანას შევძლია ვიზა. მერე ხო ჩვენ დამატებით ირანში და ბელორუსიაში შეგვიძლია და ვთქვათ დავამატოთ აქ კანადა. ეხოთ აბა კანადის პასპორტით შევადაროთ. ხო, კანადა. ან პირიქით გავაკეთოთ ახლა. აქ ჩავსვათ კანადა. აქ ჩავსვათ, ხო, ერთი ამერიკა 173 ქვეყანაში. აა ამერიკის მოქალაქე ცენტრალურ აფრიკის რესპუბლიკაში უვიზო და ეკვატორიული გვინეა. ხო, ეს ირანი. საქართველოს პასპორტით ირანში. ხო. იქაგვინდა ჩვენ. და პლუს კიდე ახლა დავამატოთ რა კიდე რომელი ქვეყანა საქმე საინტერესო. ვიყოთ დავამატოთ მაგალითად ინდონეზია ჩავსოთ. ინდონეზია, ხო. ინდონეზიას ესე იგი შეუძლია ჩასვლა მალი, ბირმაში, ვენესუელაში. ხო, ინტერესო. და აქ დავამატოთ კიდე რა. იყოს პოლონეთი, იყოს პოლონური პასპორტი. არა, პოლონური. ვიქ პოლონური აქ დავამატოთ. პოლონური პასპორტი. პოლონური პასპორტი, ესე იგი ირანში და ვენესუელაში უშვებენ, დამატებით. საინტერესო ინფორმაციაა.